მოგესალმებით, აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში თქვენ უყურებთ გადაცემა Hashtag გასული დღეების მთავარ თემებს გაგაცნობთ ჩვენ მარიამ ტაკიძე და ივანე ბაკურაძე. გამარჯობა. დღეს გადაცემის ძირითადი Hashtag-ები შეეხება ქვეყანაში მიმდინარე მნიშვნელოვან პროცესებს, პოლიტიკურ კრიზისსა და უშედეგოდ დასრულებული მოლაპარაკებების მეორე რაუნდს, დანიელსონის შეხვედრას არასამთავრობო სექტორთან, პოზდენის ვიზიტს, პროტესტს, შემდგომ გამოხმაურებებს, მწვანე სივრცეების გადარჩენისთვის მიმდინარე ბრძოლას ბათუმში. ამ თემებს ჩვენ სტუმრებთან ერთად უფრო ვრცლად მიმოვიხილავთ, მანამ კი შეგახსენებთ, პირდაპირ ეთერში ვართ გადაცემის Facebook გვერდზეც, სადაც შეგძლიათ გაგვიზიაროთ თქვენი მოსაზრებები Hashtag-ებთან დაკავშირებით და მოგწეროთ ის თემები, რაც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. შვედი დიპლომატის კრისტიან დანიელსონის მეორე ვიზიტი საქართველოში ქვეყანაში არსებული პოლიტიკური კრიზისის გადასაჭრელად უშედეგოდ დასრულდა. Медиаციის ფარგლებში დანიელსონის მიერ მომზადებულ და წარმოდგენილ დოკუმენტს არც ერთმა პარტიამ არ მოაწერა ხელი. 8 საათიანი უშედეგოდ დასრულებული შეთხოვების შემდეგ გამართულ ბრიფინგზე კრისტიან დანიელსონმა კომპრომისის აუცილებლობისა და მნიშვნელობის შესახებ ისაუბრა. კომპრომისი არის სიძლიერე და არა სისუსტე. ევროპულ მისწრაფებებს ჭირდება კომპრომისები, განსაკუთრებით იმ პარტიისგან, რომელიც ხელისუფლებაშია. Имистус რომ ქვეყანა გამოიყვანოს კრიზისიდან. დანიელსონის ჩამოსვლამდე არასამთავრობო ორგანიზაციებმა მედიაციის პროცესში ჩართულ პოლიტიკოსებს მიმართეს და კრიზისიდან გამოსვლის ხედვა გაუზიარეს. არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები მედიაციის მეორე რაუნდამდე კრისტიან დანიელსონს შეხვდნენ. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე ნიკა სიმონიშვილი უშუალო მონაწილე იყო ამ პროცესის და თავად უფრო მეც გვეტყვის თემის ირგვლივ. ნიკა ჩვენ პირდაპირ ეთერში Skype-ის საშუალებით გვერდება. ნიკა, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. როგორ გესმით ჩვენი? Каргат, каргат, имедия, чем их мать сисмис. Нина, Ника, каргат, космис, твоя их мать, да, сам ушел от политикуры кризиса, сейчас я хочу писать об этом, твоя она сейчас арса был витаре базе, талия мнишнованный пакт и да процессы выхилет гушин, конкретно вот родисат руси журналисты, познери, сакартвол сецуя, ормут сам дест умартан иртад, твоя рогорц мукалаке, рогорц шея пасебдит, ам пакт, твоя ვიცით პოზნერის განცხადებები, ის არ აღიარებს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სხვა სხვა სახის ის მხარს უჭერს ანექსიას. თქვენ როგორც მოქალაქის დამოკიდებულება რომ გითხრათ ამ ფაქტთან დაკავშირებით? მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა თქვენ გადაცემაში მოწვევისთვის. ძალიან მიხარია რომ დღეს თქვენი სტუმარი ვარ. Რაც შეეხება, მოდი დავიწყოთ აი ამ ბოლო საკითხით, რაზეც თქვენ მკითხეთ. ძალიან ძალიან გასაღიზიანებელი რაღაც იყო, მე ვიტყოდი, იმიტომ რომ აი იმ ფონზე, როდესაც ანუ ეს ძალიან ძიმე სოციალური და ეკონომიკური ვითარება გვაქვს, მითუმეტეს აი ამ კოვიდის ფონზე, მაშინ როდესაც ან ჩვენს მოქალაქეებს აჯარიმებენ, რა ვიცი, 2000 ლარით ფაქტობრივად ყოველ დღე, აი ასეთი რეგულაციების დარღვევის გამო, ნუ ჩვენ დავინახეთ, რომ ადამიანი, რომელიც საქართველოს არცემს პატივს, საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას არცემს პატივს, უბრალოდ ძალიან გასაღიზიანებელი იყო, რომ ასეთი ფაქტი მოხდა და ჩვენ ასეთი ფაქტი ნახეთ. და დღეს რაღაც ძალიან ისე გაბრაზებულიც კი ვიყავი, რომ გუშინ, ანუ მე თვითონ საქმეებზე ვიყავი გასული, რა თქმა უნდა, ანუ საშვი ჩვენ არ გვაქვს და სახში ესე მისწრებას ვცდილობდი, რაღაცა ვიხუმრე კიდევაც, რომ მეთქვი საჭმელიც კი ვერ ვიყიდე მეთქი და ამავდროულად ხედავ, რომ ჩვენი ქვეყნის ოკუპაციას ვინც ამართლებს, აი ასეთი ადამიანი, არ ვიცი, ანუ რეგულაციების ყველანაირი დარღვევით აღნიშნავს დაბადების დღეს, K-pop-ს და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, გასაბრაზებელია. ხო, ანუ ეს მე შეიძლება მე ეს შემთავაზე მივიღე, აი ასე ძალიან გაბრაზებით და რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ადამიანი კლავაც და კლავაც მიიღებდა აი ასე გაბრაზებით თავის თავზე ამ ყველაფერს და რა თქმა უნდა ეს არის ძალიან ცუდი, იმიტომ რომ ერთი არის რომ ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას არცემს ეს ადამიანი პატივს და ჩვენ ქვეყანას არცემს პატივს და კიდევ ერთხელ დადასტურდა ეს იმით რომ ქვეყანაში არსებულ რეგულაციებსაც არცემს პატივს და აი ესე ძალიან მარტივად გამოძრა ეს ადამიანი ამ სიტუაციიდან, უბრალოდ აი ეს 2000 ლარი ჯარიმა მიიღო, ის არც კი გადაუხდია, წავიდა ქვეყნიდან და საერთოდ რომ აღარ ჩამოდეს ეს ჯარიმა ვერც ვერასდროს ვერ ასრულდება. მაშინ როდესაც ამ ქვეყანაში ძალიან ბევრი გაჭირებულ ადამიანი შეიძლება ესეთ ჯარიმა ქონდეს შედგენილი და მან უბრალოდ ვერ გადაიხადოს და მის მიმართ დაიწყო სიძულებითი აღსრულება, რაც რა თქმა უნდა უსამართლო არის ამ ასეთი გადაწყვეტლები ასეთ ადამიანებთან მიმართებით. შესაბამისად, აი ჩემი როგორც ერთი ჩოლერი მოქალაქის პოზიცია იქნებოდა
აი ასეთი რომ უბრალოდ ძალიან დიდი უსამართლობა ვიხილეთ აი ამ ყველაფერს რაც რა თქმა უნდა ძალიან გვაბრაზებს. დიახ, ნიკა, თქვენ სწორედ ისაუბროთ იმ შესახებ რომ უფლებრივი მდგომარეობის საკითხიც დგას ამ შემთხვევაში საქართველოს მოქალაქეების სწორედ ეს უფლებრივი მდგომარეობები იყო ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში რომელიც გამოქვეყნდა და ამ კონტექსტში თქვათ უფლებრივი მდგომარეობის ჭრილში იყო განხილული საქართველოსში ჩვენ სახელმწიფოში არსებული ვითარება არაერთი საქმე მოხდა ამ შემთხვევაში და ჩვენ როგორც ვთქვით, თქვენ უფრო მეტ ინფორმაციას ფლობთ ამ საკითხთან დაკავშირებით, მათ შორის ამ ანგარიში ასევე აჭერის ტელევიზიაში მიმდინარე მოვლენებიც მოხდა. რამდენიმე სიტყვით ვთქვათ, რომ მიმოვიხილოთ ეს საკითხი, რა თქვა ანგარიშმა ამ ჩვენ შესახებ და რატომ არის მნიშვნელოვანი ყველა ის მიგნება თუ ყველა ის საკითხი, რაც ჩანს ამ ანგარიში გავითვალისწინოთ ჩვენი ქვეყნის დემოკრატიზაციის გზაზე. ამ ანგარიშთან დაკავშირებით ძალიან ზოგადად რომ ვთქვათ, არის ძალიან მწვავე ანგარიში. იმიტომ რომ საკმაოდ დეტალურად არის ქვეყანაში ფაქტორად ყველა უფლება დარღვევის ფაქტი მიმოხილული, ანუ საკმაოდ ბევრი ფაქტი არის მიმოხილული, ის კი არა, ანუ ზოგიერთი, ანუ მე თვითონაც რაღაც მომენტში აღარც მახსოვდა აი ამ ფაქტების შესახებ, იმდენად ბევრი ფაქტი იყო ამ ანგარიში მოტანილი. მათ შორის ანუ ძალიან მნიშვნელოვანი არის მედიასთან დაკავშირებული საკითხები. და მათ შორის აი ამ ანგარიში ჩვენი ძალიან ბევრი ჩვენი ბევრი მითითებაც კი არის ამ უფლება დარღვევების შესახებ, ანუ ბევრი მიმართულებით, ანუ მაგალითად ეს შეიძლება იყოს მედიასთან დაკავშირებული საკითხები, შეიძლება იყოს ეს სასამართლოს გადაწყვეტილების დაუსაბუთებლობასთან დაკავშირებული შრომითი უფლებები თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანი არის მედიის ნაწილი და მედიის ნაწილი საკმაოდ ძალიან დიდია, სხვათაშორის საკმაოდ დიდი არის აი ამ ანგარიში, თვითონ ანგარიში საკმაოდ ისეთი დიდია, დაახლოებით 70 გვერდამდე იყო და ძალიან ბევრი ფაქტი არის მართლაც მოტანილი. ეს ერთ-ერთი თავი, რომელიც შეეხება აი ამ ნაწილს, მედიას რაც შეეხება, აქ არის სწორედ საუბარი აჭარის ტელევიზიაში განვითარებულ მოვლენებზე, რომლებიც და პირდაპირ არის დასახელებული სახელი და გვარები და არის საუბარი იმაზე, რაზეც პრინციპში ჩვენ უკვე ბოლო ერთი წელი, ნუ პრინციპში ბოლო ორი წელია უკვე აი ამ საკითხებთან დაკავშირებით საუბრობთ და ერთი წლის წინ განვითარებულმა მოვლენებმა მითუმეტეს გვიჩვენა, რომ ეს ყველაფერი ასეც იქნებოდა. საუბარი არის რაზე, რომ ნათია კაპანაძის გათავისუფლების შემდგომ მენეჯმენტის ცვლილების შემდეგ დაიწყო გარკვეული ცვლილებები აჭარის ტელევიზიაში და რაც სავარაუდოდ მოასწავებდა იმას, რომ ეს ყველაფერი სარედაქციო პოლიტიკის შეცვლისკენ იქნებოდა მიმართული. შესაბამისად ესეც არის ანგარიში აღნიშნული და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა ამ ყველაფერზე გაამახვილა ყურადღება სწორედაც უარყოფით კონტექსში და სწორედაც იმ კონტექსში, რომ ეს პროცესები არ არის სწორი და არ არის სწორი, როდესაც საზოგადოებრივ მაუწყებელში სარედაქციო პოლიტიკის შეცვლისკენ არის გარკვეული ქმედებები მიმართული და ამ მიზნებს შეიძლება მოემსახუროს. ნიკა, დიახ, აი მედია და სამოქალაქო საზოგადოება ახსენა კრისტიან დანიელსონმაც, როდესაც დემოკრატიულობის ნაწილზე საუბრობდა მას შემდეგ, რაც უკვე მეორე ვიზიტის ფარგლებში კვლავ ვერ მოხერხდა, ვერ შედგა შეთანხმება ოპოზიციაზე და ქართულ ოცნებას შორის. სანამ უშუალოდ ამ ორ კომპონენტზე გადავალთ და უფრო ვრცლად მიმოვიხილავთ, საინტერესოა კონკრეტულად დოკუმენტი, რომელსაც განიხილავდა და რომელიც უკვე დანიელსონის მიერ იყო შედგენილი თქვენი მესამე სექტორის გარკვეული ფაქტორების გათვალისწინებით. ამ დოკუმენტზე რო გითხრათ უფრო მეტი, კონკრეტულად 5 პუნქტს მოიცავდა, რა პუნქტები იყო თითოეული და თქვენი აზრით რატომ ვერ მოხერხდა კვლავ უკვე მეორეჯერ შეთანხმების მიღწევა? რატომ ახსენა ბატონმა დანიელსონმა ჩვენ, რატომ გვახსენა მედია და სამოქალაქო საზოგადოება? თქვენ მოგეხსენებათ, რომ სამ ეს მოლაპარაკებები უშუალოდ პოლიტიკურ სუბიექტებთან წარიმართებოდა. ჩვენ ჰქონდა შეხვედრა მათ შორის ბატონ დანიელსონთან, ბატონ ჰარცელთან, ქალბატონ დეგნანთან. ჩვენი მოსაზრებები გავუზიარეთ, მათ შორის ეს ღია წერილითაც იყო გავრცელებული ჩვენი მოსაზრებები, თუ როგორ უნდა მომხდარიყო პოლიტიკური კრიზისის გადაჭრა ქვეყანაში და ჩვენ ძირითად აქცენტს ვაკეთებდით იმაზე და დღესაც რა თქმა უნდა ასე ვფიქრობთ, რომ პოლიტიკური კრიზისი წარმოშვა არა აი ამ ბოლო არჩევნებმა, არამედ პოლიტიკური კრიზისი ამ ქვეყანაში იყო, უბრალოდ აი ამ პოლიტიკურმა, ეს პოლიტიკური კრიზისი ბოლო არჩევნებმა კიდევ და კიდევ უფრო გაამძაფრა და რასგულისხმობთ? ანუ ყოველთვის, ანუ ნებისმიერ მნიშვნელოვან პოლიტიკური მოვლენის შემდეგ, მათ შორის ანუ მნიშვნელოვანი არჩევნების შემდეგ, ყოველთვის ისმის ხოლმე კითხვა, რომ
არჩევნები ხომარ გაყავდა სასამართლო რამდენად დამოუკიდებელია. ყოველთვის ასე არის, ანუ დამოუკიდებელი საქართველოს არსებობის პირობებში. Ჩვენ თავაზობდით ასეთ რაღაცას, რომ ჩვენ თავაზობდით ამ პოლიტიკური კრიზისის გადაჭრის გრძელვადიან გეგმას, რომელიც გულისხმობდა სასამართლო და საარჩევნო ადმინისტრაციის რეფორმას და საარჩევნო სისტემის რეფორმას. Აი ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხები, რაც ჩვენ შევთავაზეთ და მათ შორის, ანუ ხელისუფლებას და ოპოზიციას შორის გარკვეული ძალაუფლების გადანაწილების საკითხები მიღებული მანდატების პროპორციების შესაბამისად. Და სხვათა შორის, ანუ პრინციპული საკითხები, ბევრი პრინციპული საკითხი სხვათა შორის, აი იმ ასე ვთქვათ, სამუშაო ვერსიაში, რომელიც ბატონმა დანიელსონმა შემოგვთავაზა, იქ იყო კიდევაც ასახული. Ერთ-ერთი პირველი საკითხი იყო, ანუ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანი საკითხი, მოდი მე არა იმ ნუმერაციით, არამედ უფრო აი ეს ინსტიტუციური რეფორმების თვალსაზრისით დავიწყებდი. Ძალიან მნიშვნელოვანი იყო საარჩევნო ადმინისტრაციის რეფორმის საკითხები და საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტებით დაწყებული და ჩვენი შეთავაზებაც იყო, რომ ანუ ოპოზიციისა და ხელისუფლების შეთანხმებით მომხდარიყო უფრო მეტად დანიშნა საარჩევნო ადმინისტრაციის წევრების, როგორც ზედა რგოლში, ისევე ქვედა რგოლში. Ანუ რისთვის გვჭირდებოდა ეს ყველაფერი, რომ გვჭირდებოდა იმისთვის, რომ ნდობა ორივე მხარის მხრიდან ყოფილიყო უფრო მეტი და არა ისე, რომ უმრავლესობა დაეკომპლექტებინა მხოლოდ ხელისუფლებას და შემდგომ ოპოზიციას ყოველთვის სადავოდ გაეხადა მისი გადაწყვეტილებები. ანუ ჩვენ გვჭირდებოდა ისეთი დაკომპლექტება საარჩევნო ადმინისტრაციის, რომელიც იქნებოდა ორივე მხარისთვის მისაღები. და გადაწყვეტილების მიღების ისეთი წესი იყო აი ამ შეთანხმებაში მოცემული, რომელიც გულისხმობდა ოპოზიციის მონაწილეობის გარეშე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების გამორიცხვას. ანუ საბოლოო შემაჯამებელი გადაწყვეტილების მიღება საარჩევნებთან დაკავშირებით ოპოზიციის დასტურის გარეშე იქნებოდა გამორიცხული და ამ თვალსაზრისით იყო ძალიან მნიშვნელოვანი შემოთავაზება. Ძალიან მნიშვნელოვანი იყო ასევე სასამართლო რეფორმის ნაწილი, რომელიც ფიქრობთ, რომ შეიძლება კიდევ უფრო მეტად დახვეწილიყო და გაუმჯობესებულიყო, თუმცა ძალიან საგულისხმო და მნიშვნელოვანია, რომ შეთანხმების ტექსტში ეს ყველაფერი მოხდა და აქ სასამართლოსთან მიმართებით, ან ჩვენც რასაც თავაზობდით პრინციპში მხარეებს, იყო ის, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში არამოსამართლე წევრების დანიშნვაზე გადაწყვეტილება მიიღო პარლამენტს კონსენსუსით ოპოზიციის და ხელისუფლების მონაწილეობით. საბჭოშიც გადაწყვეტილება მიღებულიყო კონსენსუსით, მოსამართლე და არამოსამართლე წევრების კონსენსუსით, ანუ ორივე მხარის გარკვეული კვალიფიციური უმრავლესობით, ანუ 2/3 იყო ჩვენ შემთხვევაში საუბარი, ანუ 2/3 მოსამართლების და 2/3 არამოსამართლების, ანუ ორივე მხარეს რომ მიიღო აი ამ ყველაფერში მონაწილეობა და მათ შორის იმ მხარეს არამოსამართლე წევრებს, რომლებიც ოპოზიციისა და ხელისუფლების ურთიერთშეთანხმებით იქნებოდნენ იქ დანიშნულები. Და მათ შორის პარლამენტში საბოლოოდ უზენაეს სასამართლოს მოსამართლეების დანიშნასთან დაკავშირებით გადაწყვეტილების მიღება უნდა მომხდარიყო ხელისუფლებისა და ოპოზიციის ურთიერთშეთანხმებით იმისათვის, რომ სასამართლოს დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით და იმასთან დაკავშირებით, რომ სასამართლო ეკუთვნის ხელისუფლებას, აი ეს კითხვები ერთხელ და სამუდამოდ დამთავრებულიყო. დანიშნულიყვნენ პროფესიონალები და არა რაღაც პოლიტიკური ლოიალობით გამსჭვალული პირები. Тихо, Ника, сори, თქვენ თქვით ეს საკითხი ვიხილავთ თავად დანიელსონის მიერ შემოთავაზებულ საკითხებს და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის სამართლიანი სასამართლოს საკითხი, თქვენც დაიწყეთ ამის შესახებ საუბარი, თუმცა საინტერესოა თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ თუნდაც ქართული ოცნების ხელისუფლების შემთხვევაში ამდენად მივიღებთ თქვა სისტემურ რეფორმას და ამდენად იქნება სწორედ ეს იმითკენ მიმართული, რომ მაქსიმალურად გამჭვირვალე და თქვა სამართლიანობაზე ორიენტირებული იყოს ჩვენი სასამართლო. Როგორ მიგაჩნიათ ეს, როგორ ფიქრობთ ამ მოცემულობაში რამდენად მოხდება ამ რეფორმების გატარება, მათ შორის თქვა მართველი ხელისუფლებიდან ასევე ითქვა, რომ თავად ამ შემოთავაზებულ საკითხებს ისინი თავად საკუთარ პასუხისგებლობაზე აიღებენ და თავად განახორციელებენ ამ რეფორმებს. განხორციელებადია კი ეს რეფორმები ამ შემთხვევაში, როგორ ფიქრობთ თქვენ? Ანუ ჩვენი გეგმა საკმაოდ ამბიციურია, მოდი ცოტა ესე რეალისტიც ვიქნები და საკმაოდ ამბიციური არის ჩვენი გეგმა და რეალობას რა თქმა უნდა თვალებში პირდაპირ ვუყურებთ, ხო?
ის მახინჯი სისტემა სასამართლოში აი ეს ნუ ჯერ კიდევ კლანი მაშინ არ იყო მაგრამ აი ეს მახინჯი სისტემა რომ ხელისუფლების დავალებებს ასრულებდა სასამართლო წინა ხელისუფლების პირობებში დაიწყო მან შექმნა და ეს კლანის სახით ჩამოყალიბდა უკვე საბოლოოდ აი ამ ბოლო პერიოდში ხო და ფაქტია რომ კლანი ასრულებს უკვე ამ ხელისუფლების შეკვეთებს იმ დროს როდესაც მას ხელისუფლებას ეს ყველაფერი ჭირდება ეხლა ნახეთ რაზე არის საუბარი რომ წინა ხელისუფლების შექმნილი იარაღი გადმოვიდა უკვე ახალი ხელისუფლების ხელში და ფაქტობრივად უკვე ძველი ხელისუფლების წინააღმდეგ იყენებს ახალი ხელისუფლება აი ამ ყველაფერს. ჩვენ გვინდა რა? ჩვენ გვინდა რომ ერთის ხელში ეს ყველაფერი არ იყოს და ძალაუფლება იყოს ამ შემთხვევაში განაწილებული. მოდი ახაც პირდაპირ ვთქვათ და რეალისტები ვიყოთ რომ ანუ არც ერთ ხელისუფლებას არ ეყო იმის ნება და იმის უნა, უბრალოდ ნება უფრო არ ეყო. რომ სასამართლო გაეთავისუფლებინა თავისი მარწუხებისგან. ანუ სასამართლო არ ყოფილიყო გამოყენებული პოლიტიკური დანიშნულებით იარაღად. შესაბამისად, მან ვინც იცის აი ამ ძალაუფლების გემო, რა თქმა უნდა, არ შეიძლება ვთქვათ, რომ არ დათმობს აი ამ ძალაუფლებას. საუბარი არის როგორც ხელისუფლებაზე, ასევე ოპოზიციის იმ ნაწილზე, რომელიც ხელისუფლებაში ადრე იყო. აქედან გამომდინარე, აი ამ ძალაუფლების დათმობა ორივე მხარეს გაუჭირდება. თუმცა, რადგანაც ორივე მხარეს გაუჭირდება აი ამის დათმობა, როგორც ახლანდელ ხელისუფალს, ისე სამომავლო ხელისუფალს. ამიტომაც არის ახლა ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ეს ძალაუფლება ახლა იყოს გაზიარებული და ეს ძალაუფლება ახლა დაკარგოს ორივე მხარემ. ანუ თუ საუბარი არის იმაზე, რომ სასამართლო არის თავისუფალი და სასამართლოზე გავლენა არ აქვს ხელისუფლებას, მაშინ ჩვენი შემოთავაზებული ცვლილებებით რას დაკარგავს ხელისუფლება, თუ მას უკვე ისედაც არ ყავს კონტროლში სასამართლო, ხო? ანუ აქ კითხვა ისმის. რეალურად ასე არ არის. ანუ რადგანაც სასამართლოს რეალურად დღევანდელი ხელისუფლება აკონტროლებს, ამიტომაც არის, რომ ჩვენი შემოთავაზებული ცვლილებით ის გარკვეულ კონტროლს კარგავს. თუმცა აქ საინტერესო არის ის, რომ მომავალი ხელისუფალის დაკარგავს სასამართლოზე კონტროლს და ჩვენი სურვილიც აი ეს არის, რომ არც ახლანდელ ხელისუფალს და არც მომავალს არ ქონდეს. რა თქმა უნდა, ეს პოლიტიკურად ძალიან რთულად დასათმობი არის. ეს ჩვენთვის აბსოლუტურად გასაგებია, თუმცა ამის დრო არის ახლა და ეს არის ძალიან კარგი დრო, რომ ორივე მხარემ მიიღოს ამ საკითხთან დაკავშირებით გადაწყვეტილება და მივიდნენ კონსენსუსამდე. ნიკა, დიახ, თქვენ აღნიშნეთ, დრო არის ახლა, თუმცა ჯერ კიდევ ვერ ვხედავთ კონსენსუს შეთანხმებას და დიალოგის გაგრძელების შესაძლებლობას, ასე ვთქვათ. ბოლოს ერთგვარად რო შევაჯამოთ, როგორ ჩაიარა ამ ორ რაუნდიანმა შეხვედრამ, ასე ვთქვათ, რა დაგვიბარა დანიელსონმა და როგორ შეიძლება გაგრძელდეს პროცესები ქვეყნის შიგნით, როგორ შეიძლება პოლიტიკური კრიზისი განიმუხტოს. სამწუხაროდ აი ამ ორმა რაუნდმა გვიჩვენა, რომ მხარეები კონსენსუსისთვის არ არიან მზად. ანუ სამწუხაროდ ურთიერთბრალდებებს ვისმენთ ისევ და ანუ საბოლოო რაღაცა ჭეშმარიტება და ის სიმართლე, რის გამოც ვერ შეთანხმდნენ ეს მხარეები, ნუ საბოლოოდ ანუ ბოლომდე ჩვენთვის ცნობილი სამწუხარო დარ არის. თუმცა ანუ ის გარკვეული ინფორმაცია, რაც გამოვიდა, სამწუხაროდ გვაძლევს ჩვენ იმის თქმის საფუძველს და მათ შორის ბატონმა დანიელსონმაც აღნიშნა ის, რომ მხარეები არ იყვნენ, არც ერთი მხარე არ იყო მზად იმისთვის, რომ ისინი შეთანხმებული იყვნენ რაღაც კონკრეტულზე. და სწორედ ეს ნიშანდობლივი იყო და პრინციპში ან მე ცოტა თან გამიკვირდა, თან გამიხარდა კიდევაც, როდესაც სამოქალაქო საზოგადოების და ძალიან დიდ როლზე და მნიშვნელობაზე ისაუბრა. რატომ ისაუბრა? იმიტომ ისაუბრა, რომ პოლიტიკური კრიზისის გადაჭრა არის გრძელვადიან რეფორმებში და გრძელვადიან პერსპექტივაში. ანუ თუ ჩვენ გვინდა რომ პოლიტიკური კრიზისი ამ ქვეყანაში აღარ ქონდეს და 30 წელია ედა იგივე წრეზე უტრიალებთ, ჩვენ უნდა დავძლიოთ რა? უნდა ვთქვათ, რომ საარჩევნო ადმინისტრაცია და სასამართლო უნდა გათავისუფლდეს ნებისმიერი ამ თუ მომავალი ხელისუფლების მარწუხებისგან და მხოლოდ ასე შეუძლებთ პოლიტიკური კრიზისიდან გამოსვლას. ამიტომ იყო ბატონმა დანიელსონმა ჩვენს მნიშვნელობაზე რომ გაამართლა ყურადღება, იმიტომ რომ ევროკავშირი თვლის იმას, რომ პოლიტიკური კრიზისის გადაჭრის გზა არის არა მოკლევადიან გადაწყვეტილებებში, არამედ გრძელვადიან გადაწყვეტილებში და გრძელვადიანი გადაწყვეტილება არის ერთადერთი მნიშვნელოვანი ძირეული რეფორმები. შესაბამისად, ჩვენ ფიქრობთ, რომ მოლაპარაკებები გაგრძელდება და ეს რესურსი არ არის ამოწურული. მედიაციის პროცესი ეს არ დავინახოთ, რომ ერთ შეხვედრაში ან ერთ დღეში რაღაცები გვარდება, ხო? შეიძლება ის
Бел шехведрасац гулисмобдес, хо, ано 2, 3, 4, ан შეიძლება бе упро мети шехведрац იყოს. Амитом ჩვენ არ უნდა გაგვიკვირდეს, რომ ეს უშედეგოდ დასრულდა ეს ეტაპი და კლავაც გაგრძელდა ეს მოლაპარაკებები, ეს ჩვეულებრივი პროცესია და ვფიქრობთ, რომ არ არის ამ ეტაპისთვის ამოწურული იმის რესურსი, რომ მხარეები, მათ შორის ევროკავშირის და ჩვენი პარტნიორების ჩართულობით მივიდნენ აი იმ შეთანხმებამდე, რომელიც რეალურად ქვეყანას ჭირდება. დიახ, ძალიან დიდი მადლობა ნიკა საუბრისთვის, ჩვენს მაყურებელს შეხვდებით ნიკა სიმონიშვილთან, საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარესთან ერთად საუბრობდით, დანიელსონის უკვე ჩამოსვლის და მოლაპარაკების მეორე რაუნდზე, ასევე იმ დოკუმენტზე, რომელიც მან წარმოადგინა და ასევე მომავალ პერსპექტივებზე, რომელიც ქვეყანას და ჩვენი ქვეყნის დემოკრატიას შეეხება. Ასევე შემდეგი ჰეშტეგის ფარგლებში კვლავ ვაგრძელებ საუბარს ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური კრიზისის შესახებ. კრისტიან დანიელსონის მონაწილეობით ქართულ ოცნებასა და ოპოზიციას შორის მოლაპარაკების ორივე მცდელობა ვერ შედგა, თუ რა საკითხები იყო მსჯელობის საგანი, რას გულისხმობდა დანიელსონის მიერ შეთავაზებული დოკუმენტის ხუთი პუნქტი და რატომ ვერ შედგა მოლაპარაკება, შემდეგ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. Დანიელსონი წავიდა პოლიტიკური კრიზისი კვლავ აქტუალურია, უკვე გუშინ კი ცნობილი რუსი ჟურნალისტი ვლადიმერ პოზნერი, რომელსაც არაერთხელ გაუკეთებია განცხადება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის წინააღმდეგ, საქართველოში დაბადების დღის აღსანიშნავად ჩამოფრინდა. კომენდანტის საათის მიუხედავად, მან სტუმრებთან ერთად ერთ-ერთ რესტორანს მიაშურა და კორონავირუსის ეპიდემიის გამო მოქმედი წესები დაარღვია. ყოველივეს ამ ყველაფერს კი საპროტესტო აქცია მოყვა. Познерма და თანხმლებმა პირებმა თბილისი დღეს დილით დატოვეს პროტესტის შემდგომ. განცხადებები მოვისმინეთ როგორც მართველი პარტიის, ასევე რუსეთის დუმის წევრების მხრიდანაც. ფაქტს გამოხმაურებებს და არსებულ პოლიტიკურ ვითარებას მიმოვიხილავთ პოლიტოლოგ, კონფლიქტოლოგ პაატა ზაქარაიშვილთან ერთად. მოგესალმებით, ბატონო პაატა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მიესალმებით ელემაყურებელს. საღამშვიდობისა, ბატონო პაატა, როგორც თქვით, ჩვენ საუბარი გვინდა დავიწყოს ზოგადად პოზნერის ვიზიტთან დაკავშირებით. ამ ვითარებაში, შესაძლოა უკვე ქართული ოცნება მეორე შეიძლება ითქვას მოექცა, მე გულისხმობ იმას, რომ რუსეთის და რუსული პროპაგანდის თქვა პირდაპირი გამტარები ადამიანები, რომლებიც ჩამოდიან საქართველოში, მოკლედ და უკვე ჩვენ ვიხილეთ უკვე ძალიან მკაცრი საპროტესტო აქციებიც, ხო? აქედან გამომდინარე, რა შეიძლება, რა დასკვნები შეიძლება გამოვიტანოთ ამ ყოველივედან, ვთქვათ, პოზნერის ჩამოსვლას გულისხმობ, რეაქციები, რომლებიც ჩვენ მართველი გუნდის მხრიდანაც მივიღეთ, რა ვითარება და ვთქვათ, რა წარმოდგენა გექნებათ თქვენ პირადად? Ну, арафели карги არ მოხდა რა, ძალიან საწუხაროა, სამი მონაწილეა, თუ შეიძლება ასე თქვა, ამ მოვლენაში, ეს არის თვითონ პოზნერი და მისი ჯგუფი, ეს არის საქართველოს ხელისუფლება, ქართულ ოცნების სახლი და ეს არის პროტესტანტები, ეს ჯგუფი, რომელმაც ასე კაფიოდა რადიკალურად გამოხატეს თავის პროტესტი წუხალღამით. სიმართლე გითხრათ, ამ ვერც ეთაპს ჯგუფთან მე ჩემთავს ვერ გავაევე იგებდა, აბსოლუტურად მიმაჩნია, რომ სამივე ჯგუფი უნდა ჯობდა მოქცეულიყო სხვანაირად უკეთესად. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, საქართველოს ხელისუფლება, მით უმეტო წინა დღით უკვე გაავრცელა, ქვია, ელენე ხოშტარიამ ინფორმაცია, რომ ჩამოდის ოპოზიციო, ანუ იცოდა, კარგი ინფორმატორები ყავს როგორც ელენეს ხელისუფლებაში და დახვდებით, ანუ აშკარად ჩანდა, რომ ელენე ამ უკვე დააჯდა პოზიციას, ქვია, როგორც სიკვდილის ბუზი და ხელისუფლებამ არანაირი რეაგირება არ გააკეთა, რომ ჩამოვიდნენ, არ გააფრთხილა, რომ საქართველოს არ შეიძლება იყოს მოსალოდნელი პროტესტები, ამიტომ გთხოვთ, დაიცვათ ყველა წესები. მიანიჭა მას გარკვეული პრივილეგიები. მე გასარკვევია, ეს პრივილეგიები, ეს VIP პრივილეგიები, ეს ფასიანი იყო, ჩვეულებრივი ამბავია, ხშირად ადამიანები VIP პრივილეგიებში, აეროპორტში, მანქანის მოსახურებაში, სასტუმროში გადაადგილებაში ფუსი ხდიან. ისინი ამაში ფუსი ხდიდნენ და მათია, თუ ეს მაში გასაგებია, თუ არ არღვევენ COVID რეგულაციას, მაში ნორმალურია, მაგრამ თუ ხელისუფლებამ შეუწყო ხელი, ეს უკვე ძალიან სერიოზული მოვლენაა და რა თქმა უნდა, დამაფიქებელი მოვლენა, ამიტომ გასარკვევია. თერი უბედურება ისაა, რომ ქართველები ყოველთვის ემოციურად უყურებთ ყველაფერს და ძალიან არც კი არ გიყვარს ფიქრი და მსჯელობა, გიყვარს მაშინვე რეაგირება. ამიტომ ხელისუფლების პასუხისმგებლობა რამდენად მან ხელი შეუწყო ამ ჯგუფის პრივილეგიებს, მაშინ როცა მოქალაქეები, ჩვენ მოქალაქეები დაზარალებულები არიან, ვერ დაბადების დღეს ვერ იხდიან, ვერ ფსური იხდიან, გასაგებია, თუ ქართველი ვალდებულია შეიზღუდოს თავისთავად პოზნერს ატუა კამდენი უფლებები. ამიტომ აქ არის პრობლემა. ის რომ პოზნერი არის
Кремлис пропагандисты, я машину чувствую, что репарема холом, когда говорит, метит, после этого холом тупо рапинирибули пропагандисты. Скинвали инглисури, они таболем стел дасалу сам харос туракаргия, раб скинвалия Путинида Кремлис режими. А ну из Салавиевского газпрома, потому что люди парят таухеди, сар залян рапинирибули, то что басит, когда упро сашиши сейчас сабами сад. Маграм, что я каноши, а что даргут эрия, ро Кремлис пропагандистам, что я каноши арушью. Там и том, у кого мекит хвиба, ким халхис мимарт, вин сабосро, а у нас чему есть, вот у кого срава, что я сахарцы повар, то босели вар сайр тут. Ту сахарцы повар, у тебя вот каноны бзе, каноны кус узенести, каноши капи от гутерия, а там я не робец, им копе вода купил территорию бзе, а что мы еще бак вы каноши. Ан гаса кутил шет хо, что мы еще вот сахарцы бос интересепшия. И хо поздно, ту а не хо, армии там хвиб и ребе купил территорию бзе. Ту а не хунен, ну раз у кого срава, что это миллионы бит туристы чабодиз, руси да кола се пикло сокос поздно, хота шорис. Да вот хоть и процент я мог чевлиса русечи, хмаса злев, сам Путин, сам Жириновский, ан Дзюганов. Вот хоть и процент империалистия руси. Да, ყველა ასე ფიქრობს. ესე ჩვენ მათ უშვებთ, მათ ბათუმშიც დადიან ისე. მაშინ თქვა, რომ არსეთი რუსი არ ჩამოვა, არ გვაჩვენოს ვისმისა ხმა არჩევნებზე და ასე შემდეგ, ხო? ესე არ გამოვა. თქვი, თუმცა ბატონო პატა, შეიძლება თქვა, სხვა კანონითაც ყოფილიყო, ხო, შესაძლებელი, რომ ამ შემთხვევაში არ შემოეშვათ პოზნერი აი მაგალითად. არა, არა, თქვა, და კანონია, კი ბატონო, მე თვითონ საკაცები წარმოდგები მაგ და მე არ ვიცი ასეთი კანონი. თქვი, თუმცა აი საქართველოს კანონის მე-11-ე თქვა, უცხოელთა და მოქალაქეობის არ მქონე პირთა სამართლებრივი მდგომარეობის შესახებ. Საქართველოს კანონის მე-11-ე მუხლის მიხედვით ან ერთ-ერთი არის რომ უცხო საქართველოს ვიზის გაცემაზე ან საქართველოს შემოსვლაზე შეიძლება უარი ერთქვას სხვა სხვა მიზეზის გამო და ერთ-ერთი არის რომ თუ თქვა საგარეო პოლიტიკურ მიზანშეწონილობიდან გამომდინარე მიუღებელია მისი საქართველოსში ყოფნა ან კიდევ ერთი არის თუ საქართველოსში მისი ყოფნა საფრთხე შეუქმნის საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოებას ან და საზოგადოებრივ წესრიგს საქართველოს მოქალაქეებისა და საქართველოს მცხოვრების სხვა პირების ჯანმრთელობის უფლებების და კანონიერი ინტერესების დაცვას. თქვა, ერთ-ერთი საკითხია წავეწოდეთ იყო ის და არა ოკუპაციის კანონიდან გამომდინარე, ამიტომ სხვა უკვე მოქმედი კანონიდან გამომდინარე შესაძლებელი იყო პოზნერის არ შემოშვება. ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ ამ შემთხვევაში, თქვა, პასუხისმგებლობაზე და როგორც სახელმწიფოზე. თუმცა, თქვა, ამ შემთხვევაში ჩვენ მართველი ხელისუფლებიდან მივიღეთ ეს პასუხი პირველი, რომ არ დაურღვევია ოკუპაციის შესახებ კანონი მეორე რაც გავცოდა ეს იყო რომ თქო ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეა თუმცა კონკრეტულად უკვე არსებული რაც მე ეხლა წავიკითხე კანონის გამოყენება არ მოხერხდა სწორედ ეგ იყო ერთ-ერთი საკითხი რაზეც ამოვიდა ასევე უკმაყოფილების ტალღაც თქო პოზნერთან ვიზიტთან დაკავშირებით და ორჯერ ჩამოსული იყო შარშა და შარშაცი ხო ხო და უფრო მეხშია ჩამოსულა ეს ადამიანი. ამიტომ ჩვენ კარგად უნდა განსაზღვროთ რა არის საქართველოს პოზნერის არ შემოშვება, რა პრობლემას ქმნის ეს მნიშვნელოვანია თუ ამ კანონით ვიმსჯელებთ, მაშინ ხვებს ატო უშვებთ. ანუ ეს არის ძალიან ბუნდოვანი განმარტება ხა. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია იგივე ტურისტული სეზონი. სამწუხაროდ და საუბედუროდ მე არ მომწონს, რომ საქართველოს ჩამოკიდებულია ტურისტულ ინდუსტრიაზე. მაგრამ თუ ტურისტულ ინდუსტრიაზე ჩამოკიდებული ვარ სამწუხაროდ და სხვა არ მომთარებ სხვა მიმართულებს როგორც არის სოფლის მეურნეობა, ტრანსპორტი ასე შემდეგ, აღა მაშინ უნდა თქვათ ეს კრემლის პროპაგანდისტი და ის ხალხი ვინც მის გუნდში იყო, რა პროპაგანდას გაუწევს ამავე ტიპის რუსების ჩამოშვებაზე, გამოშვებას უკვე საქართველოში. რამდენად ეს სახელმწიფოს ინტერესებს შეესაბამება? თორე, ნუ როცა დგას იგზის ეს რა ქვია, მესაზღვრე, მას არ აქვს უფლება ამ კანონით ხელმძღვანელოს. მას ერთად ერთ უფლება აქვს ხელმძღვანელოს ხუთ კანონი ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ. სადაც მის პასპორტში, რომელსაც მას გადასცემენ, ის ამოწევს პასპორტს და უყურებს იყო თუ არა ეს ადამიანი, იმაში რა ქვია, თქვათ ასე, ოკუპირებული ტერიტორიაზე ეს ერთი ან მეორე კომპიუტერში უნდა კონდეს მას დაწერილი ეს ადეს ადამიანები არ შემოდიან მიზეს და მიზეს თუ კიდე მაკანონზე დაფუძნებული ამ ადამიანს არაფერი არ უწერია ბატონ პატა აი ბუნდოვან გარემოებებთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია კონტექსტი მაგალითად ქვეყანაში არსებული პოლიტიკური კრიზისის გარდა თუ რა რეალობა და რა ვითარება ოკუპირებულ ტერიტორიებზე მაგალითად დაპატიმრებული გარდაცვლილი ადამიანები ოკუპირებულ ტერიტორიებზე ასევე დევნის ფაქტები მაგალითად ბოლო დღეების განმავლობაში ცნობილი ფაქტია ერთ-ერთი სოციალური ქსელით ახალგაზრდა გოგონა რომელმაც თქვა რომ აფხაზეთი საქართველოა როგორი დევნა განიცადა გოგონამაც და მისმა ოჯახის წევრებმაც ამ ხრივ რა ხდება და რა ფაქტორებია ყველაზე საინტერესო როდესაც ისევ და ისევ ხედავთ პოზნერის ვიზიტს საქართველოში და გამწვავებულ სიტუაციას ბატონო თქვათ რომ ვინაიდან თქვენ
არაღიარებული აბსოლუტურად სოფლიოსთვის უინტერესო მხარე აფხაზეთი. ასე უგვანად ექცებით თქვენსვე ეთნიკურ წარმომადგენელს აფხაზ გოგონას, ამიტომ ჩვენ უკრძალავთ ყველა რუსს შემოვიდე საქართველოში. რა პრობლემა თქვათ? დავაკანონოთ ეს ყველაფერი. იმიტომ ყველა რუსი რომელიც შემოდის ჩვენთან იმპერიალისტია. ყველა რუსი აბსოლუტურად. და ბათუმში არ ყოფილა თუ სხვაგან არ ყოფილა რომ რუსები შეგნებულად უკავენ ხმამაღლა რუსეთის ჰიმს. არ გაგვიგია ეს? მე გამიგია და ბევრს გაუგია. ასე რომ მაშინ რა ვქნათ ჩვენ? ამიტომ მაშინ რაღაცა უნდა კაფიო რეგულაციები უნდა იყოს. თუ ორ წელი უშვე პოზნერს, ეხლა რა ხდება? ან პოზნერ ამახო თუ მისი ანტისახელმწიფოებრივი ღონისძიებები ლაპარაკი ადრეც ქონდა, ხო? ამიტომ კეთილმინებოდა ჩამოყალიბდეს როგორც სახელმწიფო. მე პრობლემა არა მაქვს. პოზნერი მე 100 წელი აფიშ არ მაინტერესებს, ხო საქართველოს მაინტერესებს, მეტი არაფერი არ მაინტერესებს. საიდან ეს ორმაგი სტანდარტები? ხან უშვებ, ხან არ უშვებ. თუ გავიგებ რომ პოზნერი ჩამოდის, დავხვდები და გავაპროტესტე და თუ არ გავიგებ წამოწები და დავიძინებ. ანუ ეს რა სახელმწიფოებრივი დამოკიდებულებაა? ამიტომ ჩემთვის მიშოვანია სახელმწიფოს კონდეს კაფიო პოზიციები რა შემთხვევაში რა პირობებში უშვებს, თორე ასეთ გოგონებს და ბიჭებს აფხაზეთის ტერიტორიაზე და სამხრეთ ტერიტორიაზე ადრე მომავალში დააწიოკები. ამიტომ თქვათ, ყოველი ასეთი გადაწყვეტილების შემდეგ, ყოველი მართლმხრივ გავლის შემდეგ, ყოველი დაპატიმრების შემდეგ, გადაცემების შემდეგ ჩვენ ერთი კვირით, ორი კვირით, ერთი თვით კეთავთ საზღვარს. რაღაც მაგაც უნდა ნორმაში უნდა ვიყო, თორე ასე სრული ქაოსია. ჩვენ სახელმწიფო არ ვიქნებით ასე. აგერ დანიელსონი წავიდა და ღმერთმა უწყის ინფორმაციას ჩაიტას ევროპაში. აგერ ესეთი არა ჩამოუყალიბებელი პოზიციები ძალიან. ბატონო ბატა, სწორედ ჩდება კითხვა თქვენ რასაც ბრძანებთ, სწორედ რომ რატომ არ გვაქვს ეს ჩამოუყალიბებელი პოზიცია როგორც სახელმწიფოს, თუნდაც ამ საკითხებთან მიმართებაში, ხო, რატომ არ გადავდგამთ და რატომ არ ვდგამთ ამ ნაბიჯს, რომ ვიყო თუნდაც ნებისმიერი ნაბიჯის შემდეგ გქონდეს ჩვენი გეგმა თუ როგორი იქნება ამ შემთხვევაში საქართველოს სახელმწიფოს რეაქცია. რატომ არაცხობს თუნდაც თქვა რაში იკვეთება ამ შემთხვევაში თუნდაც მართული ხელისუფლების როლი და რატომ დადგა სწორედ როდესაც ოკუპაციაზე ვსაუბრობთ, საუბრობთ რუსეთის ფედერაციაზე, თუნდაც ეს შერჩევითობაც იკვეთება, ხშირად ლოიალურობაც, თქვათ დათფობაც რაღაც კუთხით და რაც ყველაზე თქვათ ეს არის, თქვათ არასისტემური მიდგომა საქართველოს მიკავშირე. რატომ არ გვაქვს სწორედ ეს მიდგომები, რაც აუცილებელია როგორც სახელმწიფოს? 11 საათზე მქონდა საშუალო ტელევიზორში ვიყავით და ტელევიზორში ვიყავით თბილისში და მოდიოდი 11 საათზე რუსთაველი იყო აბსოლუტურად ცარიელი, აბსოლუტურად მანქანას კი არ დადიოდა და ადამიანი არ დადიოდა, ერთი კვირის უკან ზუსტად უცებ და პირბადე წვიმა მოდიოდა, პირბადე არ მეკეთა, მარტო მოდიოდი რუსთაველის სახლში მივდიოდი. გამაჩერა, მარა ქვია, პოლიციამ და გამომიჭირა არიფი, დაბალი ღობე მიპოვა და დამაჯარი მოცილარით. აი ჩემნერ ადამიანებს აჯარიმებენ. ნტოროქვია მე რა უნდა მექნაბა? ახლა კვეცხორმეს უდია მას დავაკეთებდი. ანუ ეს ორმაგი სტანდარტები არის ამაზრზენი. როცა დაბალ ღობეს კაგათ იოლათ ებრძვიან და პოზნერებს ამ კატეგორიის ადამიანებს კიდე ფეხშეგებიან. რა თქმა უნდა მე მგონი რომ ეს ამიტომ ხელისუფლების უუნარობა, ხელისუფლების ჩამოუყალიბებლობა ქმნის აი ესეთ ქაოსს და ასეთ ძალიან ცუდ წარმოდგენას საქართველოსისას, ქვია, სოფლიოში. ძალიან გულსაწყვეტია, იმიტომ როცა იყოს კაფიო ხედვები რო იყოს, ესე არ მოხდებოდა. იმ, ქვია, რო ეწეროს პოზნერის გვარი კომპიუტერში, რომ ეს ადამიანი არ შემოდის და მორჩა წერტილი, პოზნერი ვერ შემოვიდოდა, არც კი ფიქრებდა ჩამოსვლას. ამიტომ ჩამოსაყალა, მაგრამ თუ შემოვიდა ბოდიში, თუ შემოვიდა, უკვე თუ შენი კანონით ის შემოსულია, მაშინ კეთილი ვინებოდი, როგორც სახელმწიფო ეკადრება ისე მოიქცეს თავის კანონების შესაბამისად. უთხრას, რომ 9 საათის შემდეგ გარეთ არ გამოხვალ. 9 საათის შემდეგ შენ არ იქეიფებ. მაგრამ ჩამოდე ხარ და გინდა დაბადებს გადაიხადო, აგერზმაო, რესტორნები არის, ყველაფერია, სასტუმრები, ოღონდ ყველაფერი თავის ნორმებში და ფარგლებში. ამ ტიპის არაფერი არ გაკეთდა. ამიტომ რა თქმა უნდა, სრული პასუხისგებლობა. ანუ პოზნერი ამ შემთხვევაში, რაც არ უნდა ახლა ცუდად გამიგო თუ კარგად გამიგო, ყველაზე უფრო ინტერესუა ჩემთვის აბსოლუტურად. მისი ქსელი. დიახ, აი ბატონ ბატა, სწორედ ეგრეთ წოდებული ორმაგი სტანდარტი გახდა პროტესტანტების ნაწილის გაბრაზების და აღშფოთების მიზეზი, რომლებიც გუშინ იყვნენ შეკრებილი, რაც შეეხება ბოლო დღეების განმავლობაში ასევე მნიშვნელოვანი მოვლენა იყო შვედი დიპლომატის კრისტიან დანიელსონის ვიზიტი საქართველოში, უკვე მეორე მცდელობა შეთანხმების მიღწევის ქართულ ოცნებასა და ოპოზიციას შორის. კონკრეტულად ამ ამბებზე რომ გადავიდეთ და მიმოვიხილოთ, თქვენ როგორ შეაფასებდით ამ ვიზიტს, უკვე მეორე რაუნდს, მეორე ტურს, რამდენად შედეგიანი იყო ის და რა გვაჩვენა, რა გახდა უფრო მეტად ხილვადი ჩვენთვის?
Ну, рамдо шедеги я не иго, ратко уда хумробит бекитхебит албат. Хоша катастрофули шедеги. Катастрофули шедеги иго, винторо парламенте би имтио марсебот. Дедамити зугзе ро тапилисперу мхареби ертманес дайла параку. Рона ход британетис парламентис конфигурация ргур гаму икуреба. Исия галагебул скамеби, шуа саукуне битан. Ро мехтма мхарем шпагит вермитудес меорем харес. I say, you should dance that the bully, which are his Gamo Sheikh, Britannetis Parliament, Tabdos. You know, Iki Kilbebian, Teltavian, Damianebi, Romlib, that was a very tanner, Maga Kuchaki, Hotsaven at Manet, Aramet, Parliamentci, Archeven Sakwe, Situera, Argument, Abita, Kanumta Sashevic. Abdo, Trentan, Parliamentci are Shevdivart, Essert. Mere Chamodis, and Cartolibis are Shokas, Unaritman to Laparakut. Ho, is a Trapazem Zelaparak, Hara Laparak, Ostalaparak, Cartolibs are Shokas Unari, Telsoplus Wamsnet, Janda was Ashokas Unari, Casagabia, Chamus Adamani. ერთხელ ჩამოდის ადამიანი მეორეჯერ და არანაირი რეაგირება. Მე წინას არ მიცოდი, ვამბობდი ყველა ეთერში ვამბობდი, რომ მე 100% დაწუნებული ვიყავ, რომ შედეგი არ იქნებოდა. როგორ არ იქნება? აბა, არ იქნებოდა. იმიტომ რომ ქართული ოცნება პრინციპულად აწყობა თავისას, რომ მიდის ადგილობრივ არჩევნებზე. ხოლო ოპოზიცია ნაცვლად მოძრობის ხელმძღვანელობით კიდე პრინციპულად არის, რომ არ შევდივართ პარლამენტში, იმიტომ რომ გაკეთდა, თქვია, უნდა იყოს ვადამდელი არჩევნები და უნდა განთავისუფლდნენ რურუა და თქვია მელია, ხო? ანუ შეუძლებელია ამხას მოლაპარაკება არ უნდათ ერთმანეთთან და ამხას არატარდებთ სახელმწიფო და ბატონო პატაი თქვენ სწორედ თქვით არის რაღაც საკითხები რასაც თქვათ თავისთავად ართმობს ოპოზიცია არის საკითხები რასაც თქვათ პოზიცია ამბობს რომ ბოლომდე თქვათ რჩება მის პოზიციაზე და ამ შემთხვევაში გადახედვას არც კი უყურებს ხო სერიოზულად ეხა გვაინტერესებს შემდეგი თქვათ ის საკითხები ხო ის გეგმები ის პუნქტები რაც დანიელსონმა შემოიტანა ამ უკვე მეორე რაუნდში შეიძლება ითქვას და რა შეიძლება რომ რეალურად განხორციელდეს ასევე Позиция, вам что-то хочет, თქვა ისიც ხელისუფლებამ რომ ისინი საკუთარ პასუხისმგებლობაზე აიღებენ რიგი საკითხების მოგვარებას, რეფორმების გატარებას, რამდენად მიგაჩნია თქვენ უკვე რომ რეალურად ქართული ოცნების მარცხნობებში ეს საკითხები, ამ საკითხების ნაწილი რეალურად განხორციელდეს და დადგეს რაღაც კონკრეტული შედეგი, შედეგი რომელსაც მოკლედ საზოგადოება ყველანაირი ფორმით ელოდება, თუმცა ახლა ამ ვითარებაში არ არის მათ შორის პოლიტიკური კრიზისი, ეკონომიკური პრობლემები და რიგი სხვა მნიშვნელოვანი საკითხი. რა თქმა უნდა, ხელისუფლების ისიც რა. ხელისუფლება ყოველთვის ცდილობს თავისთავად გაუტოლოს ოპოზიციას. ეს არასწორია. ოპოზიცია თავის პრობლემები აქვს. თუ ოპოზიცია ჩაფლავდება და თუ ვერ შედგება, ეს ოპოზიციის პრობლემაა და ეს გამოჩნდება შემდეგ არჩევნებზე. ხალხი მათ მისცემს უარა ხმას, მაგრამ ხელისუფლების პრობლემები არ არის ხელისუფლების პრობლემები, არის სახელმწიფო პრობლემები. ანუ თუ ოპოზიცია უფლება აქვს და ჯობია რომ წასულიყო დათმობებზე, და არ გააკეთა და ცუდია და მე არ მომწონს ოპოზიციის ქცევები, მაგრამ მილიონჯერ უფრო არ მომწონს ხელისუფლების ქცევები. თუ ოპოზიციას უფლება აქვს და შეუძლია ხელისუფლება ვალდებულია, ოპოზიციას ვალდებულება არ აქვს. ხელისუფლებას ვალდებულება აქვს. ხალხმა მიანიჭა მას ეს ვალდებულება. მის ლეგიტიმაციით ხუამბობე რომ ჩვენ არ გვყალბები არჩევნებიო. კი ბატონო, ხუამბობე რომ ლეგიტიმურები ვართ. კი ბატონო, მაშინ კეთილები და დაანებე ჭიდაობას თავი ოპოზიციასთან. ის ჩარიცხილა, თავი ჩარიცხეს. მორჩა, მიხედე ქვეყანას, მიხედე სიხარიბეს, მიხედე მეწყერები ჩამოდით აქ თბილისში. მიხედე, ისაა, ლარის კურს და უამრავ რაღაცებს. რა ჩამოეკიდე, მაგრამ არაფერი არ გასაკ, მან არ იცის რა გააკეთოს ამ ხელისუფლებამ. ამიტომ ამ ფარებულია უგნურ უგვან ოპოზიციას და არაფერთება არ უნდა ერთი კაცი კიდე შემოვიდეს თუ შეიძლება პარლამენტში და ამაზეა მთელი პრობლემა. ამიტომ თუ მათ რამის აკეთება უნდა, ბუდის მათ ხელშია და მოედანიც მათ ხელშია. ბიუჯეტსაც ამტკიცებენ, მასა ქვია, თავრობასაც ამტკიცებენ, მელიასაც აპატიმრებენ, პრეზიდენტიც მათია და სასამართლოც მათია. არანაირი კრიზისი რეალურად არ არსებობს. კრიზისს ქმნიდან ხელოვნურად როგორც ოპოზიცია, ისე ხელისუფლება არ შემოდიან ჯანდაბამდის გზა ჰქონია ოპოზიციას. კეთილი ინებე და შეასრულონ შენი მოვალეობა ხელისუფლება. პრობლემა ამიტომ არის ხელისუფლებაში და არ ოპოზიციაში. და ამიტომ თავარი მომენტი ახლა რას დაიწერა? კეთილ ნახოთ 2-3 წელიწადში რას გააკეთებენ. თა მათი ამ თავარი ამოცანა დღეს ეხლა როგორმე მიბობღდნენ ადგილობრივ არჩევნებამდე. აკეთებენ გზებს, გვირაბებს, სკვერებს. ოპოზიცია დოკლაპიობა გარეთა და ადგილობრივ არჩევნებზე ოცნებობს. ბოდიში ვადამდელ არჩევნებზე ოცნებობს და ხელისუფლება კიდევ კაფეოტების ადგილობრივ არჩევნებზე უნიკალური შანსი გაუშვა ეხლა ოპოზიციამ. მთელი ამერიკა ბატონო პატა ბოლო დღეების განმავლობაში ბოლო დღეების განმავლობაში ასევე გააქტიურდა ერთგვარად ექსპრემიერი გიორგი გახარია. თქვენი აზრით პოლიტიკური კრიზისის გამოკვლევის პროცესში რა როლი, რა ფუნქცია შეიძლება მიენიჭოს კონკრეტულად გახარიას და რაც შეეხება საქართველოს სტრატეგიულ პარტნიორებს, რა ნაბიჯებს უნდა ველოდოთ კონკრეტულად მათგან, კლავ ჩაერთვებიან თუ არა მედიაციის თუ სხვა მხრივ კრიზისის განმოკვლევის პროცესებში? გახარია უკვე გააქტიურდა
да ეს კარგია, чудя, მე არ მომწონს, იმიტომ რომ ის არის პოლიციური აზროვნებისაა და მან მეტად გაამყარა ოდესღაც მერაბიშვილის დროს აღორძინებული ბერიას უშიშროება და უსაფრთხოების სამსახურები და ბერიას უსაფრთხოება მართავდა მთელ ნაციონალურ მოძრაობას და შემდეგ გადმოიფორმა ეს კარგად უკვე ქართულმა ოცნებამ. გაიხსენეთ ივანიშვილის ბოლო წერილი, გამოსახსნებელი წერილი. ორჯერ პარტიის თავმჯდომარე იყო კაცი, პარტიის თავმჯდომარე. მიდის და ორჯერ უხდის მადლობას უსაფრთხოების სამსახურებს. რა შუაშია პარტიის თავმჯდომარეობა და უსაფრთხოები და უშიშროების სამსახურები? ანუ აშკარად ჩანდა, რომ უთხრათ შეახსენა გახსნა წერილის მე კარგად მახსოვს, რომ თქვენ მე ბევრი მეუბნებოდაო, რომ თქვენ უნდა გამენთავისუფლებინა სამსახურიდანო, იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობა და ჩვენ შეგინაჩუნეთო. დაამადლა. ანუ აღბებიჭებო თქვენის ეხლა როგორ მოგვესახურები ჩვენ დაახლოებით ეს მომენტები იყო. აი ეს სამსახური გააძლიერა, კი არ შეასუსტა, გააძლიერა გახარიამ პოლიციაში რა კი იყო და ასე შემდეგ. ანუ ის პოლიციური აზროვნების ადამიანები და პოლიციურ სახელმწიფოს შექმნა უნდა და მიუხედავად ამისა მიმივე სამები რათა გაიშალოს პოლიტიკური სპექტრი მის შემოსვლას. რაკნამა ნახე, შემოსული არ იყო ჯერ კიდე არა გამოჩენილი, უკვე სამი პოლიტიკური აქტივობა განახორციელა. კახა ქემოკლიძე მისმა მარჯვენა ხელმა თქვა, განაცხადა რომ ეს რა ქვია ამერიკას კარგავდა, ამერიკა შეგვიწყვეტს ბიუჯეტს, ანუ ესე ვთქვი დაფინანსებას, ანუ დაიკავა ოპოზიციის მხარე, რათა ოპოზიციის ხმები წამოიღოს, ან არ წავიდეს ქართულოცების ხმები ოპოზიციისკენ და მეზრუშულმა თქვა რომ შეიძლება და მელიას არ დაპატიმრება. და გუშინ მივიდა თვითონ გახარია, გამსახურდია საფლავზე ყოველყვავლები და რა როდი დაუდია, როდი გახსოვთ თქვენ რომ გახარია ყვავლებს დებდეს გამსახურდია საფლავზე. არჩევნები მოდის, და იმიტომ. და სამეგროს ხმები ჭირდებათ. და რეგიონული არჩევნები მარტო ოპოზიცია ვერ ხდება არჩევნებია საქართველოს. ძალიან ყველა ხდება და ყველა არჩევნებში არჩევნებისთვის ემზადება. ამიტომ ქართული ოცნება ეხლა ცდილობს როგორმე გადაინაწილოს, რომ არც ერთი ხმა არ გაიპაროს, არ გავარდეს ქართული ოცნებიდან. რა კი შეიძლება უკმაყოფილო იყოს იმითი რომ გახარია გადადგა, ქვია მაიაცკიტიშვილი წავიდა, ეხლა გუშინ ფინანსთა მინისტრი წავიდა, სულ გაიძახენ არ ვიშლებით და ყოველდღე შლებიან და შლებიან. მიუხედავად ამისა, იმდენად უგმანია ეს ოპოზიცია, რომ ესეთი აბსოლუტურად ქვია ფსევდო და არაფრის მქმნელი ქვია ოცნება მაძე ძლიერია. და ესენი მედიან არჩევნებისაკენ, ამიტომ გახარი რა თქმა უნდა გააძლიერებს იმას იმპოზიციას, რომ შიგნით, რასაც ამბობდა ივანიშვილი, შიგნით ქართულ ოცნებაში შეიქმნას ოპოზიციური კონტექსტი და სადღაც 5 წლის შემდეგ, 4-5 წლის შემდეგ საქართველოს მთელ სპექტრში იყოს მხოლოდ ქართულ ოცნების ხალხი. დიახ, ბატონობად. ხელისუფლებაში. დიახ, ბატონობად, ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის. მაყურებელს შეხვდებით პატა ზაქარიაშვილთან, პოლიტოლოგთან ერთად საუბრობდით ქვეყანაში მიმდინარე პროცესების შესახებ. ჩვენ ვემშვიდობებით ბატონო პაატა, ბატონ პაატას და უკვე ბოლო ჰეშტეგზე უნდა გადავიდეთ ვარიანტ. პანდემიის პოლიტიკური კრიზისის სოციალური თუ ეკონომიკური სიხშირის პარალელურად მოსახლეობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია საქართველოს სხვადასხვა რეგიონში მწვანე სივრცეების გადასარჩენად ბრძოლა. ბათუმში ერთ-ერთი ყველაზე გახმაურებული პროექტი ბოლო პერიოდში ბულვარში 16 სართულიანი პროექტის მშენებლობა შეეხება. მიუხედავად იმისა, რომ მშენებლობის დაუყოვნებლივი შეჩერების სასამართლოს მიმართეს, პროექტს უკვე 19 სართული შენდება. ბოლო დღეების განმავლობაში მოსახლეობის მორიგი პროტესტი პლაჟის გასხვისების მცდელობამ გამოიწვია, კონკრეტულად კი ცნობამ, რომ სასტუმრო ლე მერიდიანის მფლობელმა კომპანიამ ბულვარის გასწვრივ შენობის პირდაპირ 3380 კვადრატული მეტრი ტერიტორია მოითხოვა გრძელვადიანი იჯარით. არანაკლებ 15 წლით. 30 მარტს საკითხი ბათუმის საკრებულოში წარადგინეს განსახილველად. განხილვა ხმაურის ფონზე მიმდინარეობდა. საკრებულოს ცნობაზე ბათუმის ბულვარის დირექტორი ირაკლი ჯინჭარაძე მივიდა და განაცხადა, რომ ბულვარი არის საჯარო ადგილი და ის ყოველთვის უნდა იყოს ხელმისაწვდომი. პროტესტისა და ხმაურის ფონზე საბოლოო ჯამში ბათუმის საკრებულომ დღის ეს რიგიდან დროებით ამოიღო პლაჟის ნაწილის კერძო სასტუმროზე გადაცემის საკითხი. თემაზე საუბრობთ ჩვენ ბათუმის ბულვარის დირექტორს ირაკლი ჯინჭარაძეს დაუკავშირით, თუმცა მან ამ ეტაპზე საუბრისგან თავი შეიკავა. საჯარო მწვანე სივრცეების მიტაცებაზე გავესაუბრებით ირმა ზოიძეს, ის საზოგადოება ბათუმის წევრია. ირმა, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ირმა, საღამშვიდობისა. პირველ რიგში მინდა ცოტა ზოგადი კითხვი დავიწყოთ, რომ მაგრამ თუმცა ეს კითხვა არის ფაქტობრივად ყველაფრის სულა ძალიან მნიშვნელოვანი ავტორი. ზოგადად ბულვარს ბათუმისთვის რა მნიშვნელობა რა დატვირთვა აქვს, რატომ არის მნიშვნელოვანი თითოეული ვთქვათ ნაბიჯით ვიბრძოლოთ სწორედ მისი ხელმისაწვდომობისთვის? ხო კი ბატონო, ნუ ბათუმის ბულვარი ძალიან მნიშვნელოვანი სივრცე არის არა მარტო ბათუმელებისთვის, არამედ ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც ამ ქალაქს ესტუმრება თუ აი ამ სივრცეში მოინდევს ყოფნას, იმიტომ რომ მე ვერ წარმოვიდგენი ადამიანი ჩამოვიდეს ბათუმში, იყოს ბათუმში და ის ამ სივრცეს არ ესტუმროს.
იმიტომაც არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, რომ ეს მახასიათებლები აქვს, ანუ ის არის ღირსშესანიშნაობა, ის არის თავისუფალი დასვენების სივრცე, ეს არის ურთიერთობის სივრცე, ანუ ძალიან დიდი, დიდი დატვირთვა აქვს, სხვადასხვა მნიშვნელობის დატვირთვა აქვს ამ სივრცეს და რაც მთავარია, ეს არის სამწუხაროდ იმის ფონზე, რომ რეკრეაციული ზონები ქალაქში ძალიან ცოტა არის, ეს არის ერთადერთი შეიძლება ვთქვა, პარკის გარდა. პარკის პატარაა თქვენი ცით, ხო? იქ უფრო დიდი სივრცე აქვს ტბას და დანარჩენი სივრცეები არ არის ისეთი, რომ აი ესეთი უფრო კარგად დიდხანს იყო იქ, ანუ ძალიან მარტივია, გიწევს ხოლმე რამდენჯერმე წრის დარტყმა ამ ტბის გარშემო და ეს უფრო სხვა სივრცეა. ანუ ეს არის ერთადერთი გაშლილი სივრცე, სადაც საშუალება გვაქვს ბათუმელებს, რომ დავისვენოთ, ანუ ძალიან მარტივი ამბავია და ძალიან ამიტომაც აქ მოსახლეობას ასეთი სერიოზული მგრძნობელობა ამ სივრცესთან დაკავშირებით. დიახ, თქვენ მრავალი წელია, ასე ვთქვათ, იბრძვით საჯარო მწვანე სივრცეების გადასარჩენად ბათუმში, კონკრეტულად რაც შეეხება ბოლო ეპიზოდს, ასე ვთქვათ, ბრძოლის პლაჟის გასხვისების, პლაჟის ნაწილის გასხვისების საკითხს. ხმაურის ფონზე ჩაიარა საკრებულოს ხდომაზე აღნიშნულმა საკითხის განხილვამ, თუმცა ეს ხდომა კონკრეტულად დაინტერესებული მოქალაქეებისთვის იყო დაიხურა, ასე ვთქვათ. ზოგადად რომ გადახედოთ თქვენს გამოცდილებას და გვითხრათ, რამდენად ღიაა და რამდენად გამჭვირვალეა საკრებულო, როდესაც საქმე ეხება საზოგადოებრივი მნიშვნელობის საკითხებს, რაც მაღალი ინტერესით არის საზოგადოების მხრიდან, რამდენად ღიაა და რამდენად ხელმისაწვდომია მსგავსი განხილვების დაინტერესებული პირებისთვის და ზოგადად მუნიციპალიტეტში. ხო, იცით რა, ჩემი გამოცდილება კი მე შემიძლია გითხრათ, მაგრამ ზოგადადაც ხო ჩანს, რომ რიგითი იმ ადამიანებისთვისაც, როგორც ვთქვათ, შეიძლება ისე არ აქტიურობენ, როგორც მე, ხო, და რამდენიმე ჩემი თანამოაზრე და არა აქვთ ისე ინფორმაცია, ვთქვათ, რომელ დღეს რა კონკრეტული საზოგადოებისთვის საინტერესო პროექტები განიხილება ამა თუ იმ უწყებაში. შეიძლება არა აქვთ ამდენი ინფორმაცია, მაგრამ ზოგადად ხო ვიცით, რომ ჩვენ ყოველას, ვინც ძალიან, ანუ აკაპირებს ცხოვრებას და აკაურობას ქალაქს უკავშირებს თავის მომავალს და თავის, რა ვიცი, სიბერესაც და მომავალ შვილებსაც და ისე შემდეგ, ყოველაფერს, ვინც უკავშირებს, ყოველას უწევს ამ პროცესში ჩართვა. მე ამას იმიტომ ამბობ, რომ ჩემ ისევ ჩემი გამოცდილებიდან გეუბნებით, რომ იმ ადამიანების რაოდენობა, ვინსაც უწევს ეხა გარეთ გამოსვლა და ქუჩაში ამის გაპროტესტება და ანუ რადიკალური ზომებისთვის მიმართვა, სულ უფრო იზრდება და 100, 200, 300 კაცი ერთ დაზახილზე მოდის ხოლმე აქციებზე. რაც შეეხება კონკრეტულად ჩემს გამოცდილებას, გეტყვით, რომ რაც უფრო მეტად კი გეთანხმებით, რომ დამიგროვდა ეს გამოცდილება, რაც უფრო მეტად შევდივარ ამ პროცესში და კარებს ვაღებ, ანუ ვესწრები ამ გადაწყვეტილების მიღების პროცესს, ვერ წარმოიდგენთ, დაუჯერებელია იქ ისეთი ამბები ხდება. ანუ საწინააღმდეგოდ მოქმედებენ ხოლმე და იმდენად უარგუმენტოდ, ანუ თავიდანვე ჩანს, ერთი მოწყობაც ისეთია, რომ დაინტერესებული პირები არიან ყველგან, ანუ საბჭოებს ქმნიან ეგრეთ წოდებულ, სადაც ისევ ის დაინტერესებული პირები მოდიან და აქეთ ერთი მხრიდან იღებენ ინვესტორის მიერ რაღაცა ინიციატივას და მეორე მხარეს ისევ ისინი ხდებიან და ამტკიცებენ. ამას აკეთებენ ყოველგვარ ლოგიკის გარეშე, კანონს საწინააღმდეგოდ. ამიტომ ვამბობ მე და განსაკუთრებით, აი საჯაროდ და ბევრჯერ მითხოვს და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მაგალითად ბოლო გადაწყვეტილება მინისტრმა რაც მიიღო, კულტურის და განათლების და სპორტის მინისტრმა რაც მიიღო, შეიცავს კორუფციის ნიშნებს, იმიტომ რომ მან არ იხელმძღვანელა კანონით, პირიქით ის ერთი ერთში იმეორებდა იმას, რასაც ამბობდა ამბასადორის ადვოკატი. იმას ჩვენ გვინდა კითხოთ, სწორედ აი ამ საკითხზე, ხო, უკვე ერთმა სასტუმრომ ასევე ითხოვა, რომ პლაჟის კონკრეტული სივრცე გადაცემოდა მას სარგებლობაში. მნიშვნელოვანი საკითხია თვითონ გამოცხადა მორატორიუმი, როგორც ვთქვით, სანამ არ მიიღებენ ბულვარის განაშენიანების გეგმას. თუმცა მორატორიუმი უკვე ეხება იმ საკითხებს, რაც უკვე ახალი ინიციატივები რაც შემოვა, ან თუ და ნებართვის უფლებები შემოვა და ეს მორატორიუმი არ ეხება უკვე მშენებარე 16 სართულიან ამბასადორს. თვითონ ამ მორატორიუმის და ამ პროცესის ნდობა თქვენი გამოსახედიდან როგორია, რამდენად იმუშავებს ეს მორატორიუმი და თქვენი მოლოდინების სამომავლოდ როგორია? ხო, ესეც ერთ-ერთი მანიპულაცია არის რა, ოღონდ ფაქტია, რომ ინდენად დარეა და ინდენად აი
არ ვიცი რა დავარქვა, ან манипуляციაც ვეღარ არის, იმიტომ რომ ჩვენ ხო ვიცით რომ აი როცა ესეთი ძალიან დიდი წინააღმდეგობა მოდის ხოლმე ცდილობს ხელისუფლება რომ რაღაცები იქ ოდნავ დააცოს, ანუ ტემპერატურას აგდებს თითქოს და ამისთვის რაღაცა манипуляციებს მიმართავს და ეხა გადაწყვიტა რომ თქვას რომ რას ნიშნავს, ანუ მონიტორიუმს რამდენი ხანია ჩვენ ვითხოვთ ხო? ანუ რიჟვაძე ერთი მხრივ ამბობს რომ დამთავრდა ის დრო როცა თურმე მთავრობის თავმჯდომარე შეიძლება რაღაცაში ერეოდეს, მეორე მხრივ აგერ გამოვიდა და უცებ თქვა რომ არა მონიტორიუმი ცხადდება და всё იქ ვერავინ ვერაფერს ვერ იცნობს. ანუ თვითონ და ჩამოყალიბდა და თავის ნათქვამს მაინც უნდა სცემ პატივი. აი ყოველ ჯერზე ერთის ერთხელ რაღაცას იტყვიდა, მე ამას უარყოფდა, განსხვავებულს ამბობ. Უკვე სირცხვილია, მაგრამ მე ვესმის რომ ხა მაგათ მორალზე და სირცხულზე ასეთ რაღაცებს ვერ დაელაპარაკები, მაგრამ კანონზეც ვეღარ ველაპარაკებით უკვე, ანუ არაფერი არ ესმი და პრობლემა ამაშია ზუსტად. ამიტომ ეს მორატორიუმი არანაირი მორატორიუმი არ არის. ეს არის ფსევდო რაღაცა, ისე როგორც ნებისმიერი სხვა შემთხვევა, როცა საჯარო მოხელები ჩვენ პასუხს ხსენენ და არის უარგუმენტო, არის აი რაღაცა გაუგებარი და სრული აბსურდი, ზუსტად იგივე შემიძლია თქვა ამ შემთხვევაში თორნიკე რიჟვაძის განცხადებაზეც, რომ თურმე მონიტორიუმი გამოაცხადა, ან და ის რომ თურმე ბულვარის დირექტორმა ეხა რაღაცა თქვა და ამას განხილვა ჭირდება. ბულვარის დირექტორი ამას მე თუ ვიცი, მისი პოზიცია, რატო არიციან მაგათ? მე თუ ვიცი, რა ხდება განაშენიანების გეგმასთან დაკავშირებით, რეგულირების გეგმასთან დაკავშირებით, რატო არიციან მაგათ? რატო არ ინტერესდებიან რა წერია იმ კვლევაში? რა სითხოს სპეციალისტები ასე? ირმა, ყოველივე როგორ აისახება ქალაქის განვითარებაზე? თქვენც აღნიშნეთ, ჩვენ ვხედავთ ძალიან ბევრ მაგალითს, როდესაც საჯარო სივრცე და კონკრეტულად კერძო ინტერესები იკვეთება და ხშირად უფრო მეტად კერძო ინტერესებისკენ არის მხარდა ჭერა და არა საჯარო სივრცეების შენარჩუნებაზე. და ეს არის ჩვენი ბოლო ისახება ნებისმიერი ბათუმელი გააჩერეთ და კითხეთ რომ აი მათზე კონკრეტულად აი აქ რო ცხოვრობ, ხო მოქალაქე რო ხარ და ბათუმში რო ცხოვრობ, როგორ აისახება და გეტყვის როგორც აისახება, სკოლა არ აღარ არის საკმარისი, ბაღი აღარ არის საკმარისი, მუსიკალური სკოლები გავაუქმეთ და იქ ბანკები და კაზინოები შევიყვანეთ, ბაღებში კი იცით რესტორნები და ანუ კაზინოები და ანუ ასეთი ჩანაცვლება ხდება და ამას ეძახიან ინვესტიციებს და ამას ეძახიან რაციონალურ გადანაწილებას. ეგ არის ტყუილი, ეგ არის ფსევდო და ამით უკვე ამას აღარავინ აღარ ჭამს, იმიტომ რომ აქამდე თუ ვიღაცას ჩვენ ამას ვეუბნებოდით და იყო ეს მოლოდინი და ვაფრთხილებდით და ჩვენ კი არ ვაფრთხილებდით. აი ბათუმს აქ ერთი ძალიან კარგი ეს რა ქვია უპირატესობა სხვა ქალაქებთან შედარებით. მე არ ვიცი რა იყო ამის მიზეზი, მაგრამ სულიდებოდა სპეციალისტების კვლევები. თქვათ, აი როგორი შეიძლება რა პოტენცია აქვს ამ ქალაქს და იქვე ეწერა რომ თუ ასე წავა, თქვათ, ასეთ არჩევანს გააკეთებს თვითმმართველობა და ხელისუფლება, მაშინ რა რისკები ახლავს და 11 რისკი იყო ჩამოწერილი ჯერ კიდევ 2009 წელს. 11-დან 9 უკვე შესრულებულია, განა ვინმე იტყვის რომ არ ელოდა და არ იცოდა. ყველამ ყველაფერი ძალიან კარგად იცოდა, მაგრამ როცა ორიენტირებული ხარ ქურდობაზე, საკუთარ თავზე, შენს პირად გამდიდრებაზე და დანარჩენი ყველაფერი მეორე ხარისხოვანი გონია, რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაში საჯარო სიკეთებს წვდები, იმიტომ რომ კერძო პირთან თქვათ რაღაც ბინებში ვინც ცხოვრობს, იმასთან მოლაპარაკება რთულია და უფრო ძვირიჯდება, ამიტომ ჯობია ბაღი გავასყიდოთ, სკოლა, პარკი, რაღაცა ესეთი სტადიონები და ესე შემდეგ და ამაში აი ხა უკვე ეგეც აღარ არის და ის ხალხი ვინც თითქოს მენაშენებთან შედიოდა მოლაპარაკებებში, ისიც იმიტომ რომ მერია მას ამ მენაშენეს საშუალებას აძლევდა რომ ნებართვის გარეშე დაეწყო მშენებლობა, ძალიან ბევრი ასეთი ადამიანიც დაზარალებულა და ირმა ჩვენ საერთოდ ცოტა დრო დაგვშა, ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის, ჩვენ ამ თემას ბუნებრივია სხვადასხვა ფორმით საშუალებით დაუბრუნდებით და კვლავ საზოგადოებას მიმოწოდებთ ინფორმაციას მიმდინარე საკითხებთან დაკავშირებით. თქვენ კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა, ირმა ზოიძე, საზოგადოება ბათუმის წევრი იყო ჩვენი სტუმარი. და ასევე ჩვენს გვერდზე, Facebook გვერდზე შეგიძლიათ ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო სიუჟეტები ნახოთ ცხოვრება დაუნის სინდრომით საქართველოში. ჩვენ კი ამ ჰეშტეგებით, ამ თემებით დღეს გემშვიდობებით დავბრუნდებით შემდეგ ხუთშაბათ ზუსტად 19 საათზე ნახვამდის. ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით კარგად ვზანდებოდეთ. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად.